Ეს არის ლიდერი, რომელმაც ყველას უთხრა, აღარ ინერვიულოთ კორონავირუსის გამო. ბრაზილიის პრეზიდენტი ჯაირ ბოლსონარო ვაქცინების შესყიდვის გაჭიანურების, მეცნიერულად დაუდასტურებელი წამლების პოპულარიზაციისა და შეზღუდვების შემსუბუქების გამო გააკრიტიკეს. Მისი ბრძოლა პანდემიასთან უშედეგო აღმოჩნდა, რადგან ქვეყანაში უკვე 14 მილიონზე მეტი შემთხვევაა გამოვლენილი, დაახლოებით 400,000 ადამიანი კი გარდაიცვალა. Brazilia senatma gamodzieba daiqo analitikosebis azrit am faktma shesadzula Bolsonaro's prezidentat khelakhla archevas kheli sheushalos. Minda dagartsmulot rom es komissia arts mtavrobis da arts opozitsiis pozitsias ar gamokhatavs. Am komissiam unda gamoiqlios is faktebi romlebas am situatsiamde migviqvana. Chven planetis meore kveqana vart sadats koronavirusit upro meti adamiani ikhotseba. Bolsonaro kritikas aretankhmeba da klav tavis pozitsiazea. Არ უღელავ ამ შეხვედრის გამო, რადგან სრულიად უმიზეზოდ მადანაშაულობდა. Ამასობაში არგენტინაში შეზღუდვების ფონზე კორონავირუსით გარდაცვლილთა რაოდენობა იზრდება. Უმუშევრობა, შიმშილი და სიღარიბე ისევე სწრაფად ვრცელდება როგორც ვირუსი. Წნიანების სამზარეულო სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ზოგიერთი ოჯახისთვის. Მადლობა ღმერთს, ეს ბევრი არ არის, მაგრამ ჩემი სახლი მაქვს და ეს მახარებს. Არ ვიცი როგორ გადავიხდი ქირას. Ვირუსის გამო ყველაფერი გართულდა. Ამ სიტუაციაში სამსახურის შონდა შეუძლებელია. Ჩილეში, სადაც ლათინურ ამერიკასა და ზოგადად მსოფლიოში ყველაზე სწრაფად მიმდინარეობდა ვაქცინაციის პროცესი, ახლა ახალ მიდგომებზე მუშაობენ. Ჯანდაცვის სისტემამ აქცენტი ორსულ ქალებზე უნდა გააკეთოს. Მინიმუმ 16 კვირის ორსულებს, რომლებსაც გარკვეული რისკ ფაქტორები აქვთ, როგორებიცაა დიაბეტი ან სიმსუქნე, ახლა ვაქცინაციის უფლება აქვთ. Მათ ძირითადად Pfizer-BioNTech-ის ვაქცინას უკეთებენ.